მოგესალმებით მეგობრებო, ალბათ ეს თამაში ყველამ იცის, ბაგშოტ რულეტი. ესე იგი, აქ პირდაპირ თამაში არის იმაზე, უნდა შევეჯიბროთ მოკლედ ეშმაკს და არის რუსული რულეტკაზე თამაში რა. უეჭველი გეცოდინებათ, იმიტომ რომ ძალიან დაჰაიპებული თამაში არის ამ ბოლო დროს. ნუ ეხა უკვე აღარ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იყო მაინც. ხო და ვიფიქრე, მოდი პირდაპირ გადავიღოთ ეს თამაშიც მეთქი რა, რადგან ძალიან საინტერესო თამაშია რეალურად რა. მოდი პირდაპირ შევიდეთ. ტაქს. შევდივართ და გავაგრძელოთ მორე სიარული კაცო. ესე მონაკვეთი ალბათ ყველას ნანახი გექნებათ მეგობრებო. და ანუ ეს არის ის ეშმაკი, რომელსაც უნდა დაუპირისპირდეთ და მოდი მოვაწევოთ ხელი კონტრაქტზე. კი ბატონო და შევიდეთ სახელით, რა ვიცი. იყოს კუსიკა. მოიცა, აქედან შევწევთ კ უ სად არის ეს? სად არის კაცო, ვერ პოულობ. აი S Q S I K A. აჰა, კაკას ზუსტად შეეწიტია. კაი, ესე იგი ვითამაშებთ სამ რაუნდს, როგორც უკვე მოგეხსენებათ. და ანუ ეხა ერთი ისვრის, ორი ყალბი ტყვია. აჰა, გადაგვიტენის ეხა სავარაუდოდ. კი ბატონო, გადაგვიტენა და ვიწყებთ ჩვენ. მოდი პირველი ჩემზე ვისვრი, რადგან უფრო დიდი შანსია რომ ტყვია არ იყოს. კი ბატონო. აი ეხა უკვე დარჩენილია 50 50-ზე. რადგან 50 50-ზეა დარჩენილი, პირდაპირ ვესვრი დილერს. და როგორც ხედავთ, არ აღმოჩნდა ტყვია და ნუ ეს ტყვია უეჭველი მოხვდება ეხა. კი ბატონო. ოი, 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 გასაგებია, გასაგებია. ძალიან ცუდი სიტუაცია შეიქმნა. ერთი, სამი ისვრის, ორი არ ისვრის. ტაქ, სამი ისვრის, ორი არ ისვრის. ეხა, რო ვთქვათ, დიდი ალბათობით სადღაც 60%-ით უნდა გაისროლოს, ამიტომ ვესროლოთ დილერს. ოი, ეგრე კაია. კი ბატონო, ერთით ერთი არის. ეხა ისვრის წამყვანი. ოუ, სახე დაუმახინჯდა, როგორც ვხედავთ. არ იყო. აი, მოკლა. კაი, მესამე, მესამე და ეს უეჭველი უნდა მოვიგოთ. ანუ მე ღადავები რანაირად. ანუ ალბათობით წესით კი ჩვენ უნდა მოგვიგო, მაგრამ პროსტა არ გაგვიმართლა, იმიტომ რომ ანუ ყველაფერს კარგად არ ვაკეთებდი, კაცო, წესით და რიგით ეგრე უნდა ყოფილიყო, თო. კაი, მოდი ეხა კიდე უფრო დავუფიქრდით, აბა. ტაქს. Welcome back, welcome back, კაცო, მიდი, დაიწყე ეხა თამაში. კუსიკა დილერ. ერთი ისვრის, ორი არ ისვრის. ბიჭო, რა ვიცი, თო. ისევ ისე დავიწყო? მოდი, აჰა, ვესვრი და იმან გადაწყვიტოს მერე რა გაისროლა. აპა! გაისროლა. კაი, ეხა არც ერთი არ ისვრის, ვერ გაგვარტყავს, შეგვიძლია მშვილდად იყოთ და უკვე უგებთ, ერთით ორია. ნუ თავისზე გაისვრის, მაინც არაფერი არ დევს იმ ტყვიას, ტყვია არ დევს რა. აზრი არ აქვს ჩვენ რო გვესროლოს. კაი. შემდეგი სამი დევს, ორი არ დევს. ესეც უნდა ვესროლოთ უეჭველი, იმიტომ რომ დიდი ალბათობით იდება რა. დაქს. კაი, ვესროლოთ პირდაპირ. ეგა. პირველი რაუნდი მოვიგეთ. ეგრე რა ძმა, რას მანერვიულე, ტო. დავაი შემდეგი რაუნდი. კუსიკა ვის? იასნია რომ ვინს. მეორე ეტაპი. მეორე ეტაპზე უკვე როგორც ვიცი, ამოდის ნივთები, კი ბატონო. ტაქს, ორი აითემი უნდა ამოგვიდესო. კაი. წვენი და სიგარეტი. ვინც არ იცით, სიგარეტი HP-ს მოგვიმატებს და ეს წვენი, ნუ უფრო ცოტა ლუდს რო დავლევთ, ჰაერში გაისვრის ტყვიას რა. ხა რადგანაც ჩვენ ვიწყებთ და ლუდი გვაქვს, უეჭველი უნდა გამოვიყენოთ ლუდი, იმიტომ რომ ერთი 50 50-ია. ხო და რისკი რო არ იყოს. აჰა, სამწუხაროდ წითელი ამოვაგდო და ჩვენ ჩვენ თავზე უნდა გავისროლოთ, სხვა გზა არ გვაქვს. მე მგონი ეხა ახალი ნივთები უნდა დაგვემატოს, ხო? კი ბატონო, ახალი ნივთები გვემატება. ბორკილი კაი არის. ეს რა არის კაცო? რაღაცა არ მომივიდა, არ ვიცი. ორი ბორკილი. ბორკილს როცა ვუკეთებთ, სვლას ვამაზინებთ. კაი. ორი, აუ, ვერ დავინახე კარგად მგონი ორი ისროდა, ორი არ ისროდა, რატო არ დავკვირტი. გავუკეთოთ ბორკილი, ყველა შემთხვევაში უნდა გავუკეთოთ ბორკილი და ვესროლოთ. არ ისრის, კი ბატონო. მაგრამ ბორკილი ადევს, როგორც უკვე მოგეხსენებათ. ისე მეორეჯერ, აღარ შემიძლია. კაი, კიდევ ერთხელ ვესროლოთ. აჰა, ეს მოხდა, რა თქმა უნდა, ეხა ორი ზედ ფუჭი ტყვია, რაღაც არ მგონია. კაი, მოდი აბა დაველოდოთ რას იზავს. იმედია თავის, ოპა, ბორკილები დაგვატო. აჰა, ჰაერში გაისროლა და ოპა. აი ეხა გადაჭრის. ეს თუ მოხვდა და შიგნით ტყვია იდო, ორი HP დაგვაკლდება ერთად. ოი. ო. დაქს, ეხა არ მახსოვს დევს თუ არ დევს. მაგრამ რაც უნდა გავაკეთოთ უეჭველი, პირველ რიგში უნდა დავიჰილოთ. აი, აუ, მორჩა? დაქს, კაი, ავიღოთ ესენი. სამი ისვრის, ორი არ ისვრის. დაქს, სამი ისვრის, ორი არ ისვრის. კაი. ეხა უეჭველი უნდა დავიჰილოთ ეგ ასიანი. ეს სიგარეტს რომ მოწევ, მოკლედ ერთი HP გემატება. მოდი მეორე ერთი კიდე დავიჰილოთ, ეგეც უეჭველი. დაქს, დავადოთ ბორკილები. დაქს, და უეჭველი უნდა ვესროლოთ ეხა. ეგა, აბა მიდი. მიდი, სამი ისვრის, ბიჭო, ორი არ ისვრის. კი ბატონო, რა თქმა უნდა. ეხა ისევ ჩვენი ჯერია. ეხა არის 50, 50-ზე, ან გაისვრის, ან არ გაისვრის. მოდი, გავრისკოთ და ვესროლოთ. მიდიქვთ, ხო? აი. აი. ჰაერში ისვრის, მიდი რა. კი ბატონო, ეგა 50, 50-ზეა. იჰილება. კი ბატონო, მოიმატებს ერთ HP-ს. და გადაჭრის, ანუ გვესვრის ეხა რა, ანუ შეიძლება იდოს, შეიძლება არ იდოს. არ იდო, გთხოვ. გთხოვ. ეგა, აი ეხა დაკირხა ძმაო. ეხა ერთი ტყვია გადარჩა. რომელსაც აუცილებლად გარანტირებულად მოხვდება დილერს. ეგა. 2-4, 2-4, კარგად მივდივართ. ო, ნელ-ნელა ბრაზდება, ნელ-ნელა ბრაზდება. მომეცი კაცო აქ ნივთები. დანა კაია, ლუპა, ოპა, აი ეს, აი ეხა სავარაუდოდ მოვიგეთ. სამი ისვრის, სამი არ ისვრის. დაქ, სამი ისვრის, სამი არ ისვრის. და ეს, აი ეხა გარანტირებულს გეუბნებით, მაგარი დაერხა. სამი ისვრის, სამი არ ისვრის, ანუ 50, 50-ზეა, დავადებთ ფრთხილ ბორკილს. ეხა ნახოთ შიგნით რა დევს. ფუჭია. კაი, გავისროლოთ ჩვენზე. ეხა გადავჭრათ. უფრო დიდი ალბათობა რომ გავარტყათ ვიდრე ავაცილოთ, მიდი. მოხვდი ეხა. ეგა! ეს რაუნდიც მოვიგეთ. და მესამე რაუნდი დაგვრჩა მეგობრებო, მესამე რაუნდი, რომელიც იქნება გადამწყვეტი. დაქს, დაქს. ხო, კი ბატონო, მესამე რაუნდი, რომელიც არის გადამწყვეტი. ო, ნელ-ნელა უფრო სახეც ეცვლება, ნახეთ როგორი თავიდან ესეთი არ იყო. თავიდან შედარებით ლამაზი იყო. ნუ ლამაზი ეხა რას გავს, მაგრამ შედარებით ამასთან რა. დაქს ამოვიდა ესეთი დანები კი არა და მაკრატლები არის თუ არ ვცდები, ხო, რომელიც ჩვენს HP-ს ესე მოერგება. კაი, თუ არ ვცდები, ოთხი HP გვექნება და ორს თუ ჩავწდით, მერე ვეღარც ვიჰილებით. ლუპა, დანა, რა კაი ლუთი გვაქვს და ნუ ეს ლუთი ნიჩევო. ნუ კაი ლუთი გვაქვს. აი იმას სამი ლუპა აქვს. არა, ოთხი HP გვაქვს. ორი არ ისვრის, ერთი ისვრის. და აქ ორი არ ისვის, ერთი ისვის, უვაჭველი ლუდი გამოვიყენოთ. არ ისვის, კაია, ეხა უვაჭველი ლუპას გამოვიყენებთ და ვნახავთ რომელი დევს. კი ბატონო, რა პრობლემა არის? გავისვით ჩვენ თავზე და ეხა 100%-ით დარწმუნებული ვართ, რომ ეს ტყვია გაისვის, რადგან ორი ფუჭი უკვე გავაგდეთ, ერთი დაგვრჩა რომელიც ისვის, გადავწვით და დავაკლებთ ორ საყვარელ HP-ს. ესეც ასე. ძალიან მშვენიერი, ძალიან მშვენიერი მომწონს. მეტი ლუპა გვინდა და კიდე სიგარეტიც გამოაყოლონ თუ შეიძლება. ხო, ახალი რაუნდია, ანუ ნივთები უნდა მოგვცენ. იმას საერთოდ არც დავაცადეთ გასროლა. რაც მამეთ კაია. სიგარეტი კაია, დანა კაია, ეს ნორმალია. კაი, სამი დანა გვაქვს. სამი დანა, ლუპა რო ოპა, 1 2 3 4, 4 ისვის, 4 არის, 50, 50 ისევე. ტაქს, კაი, ლუდი უეჭველი. პირველ რიგში რო ვიცოდეთ რა გადავარდება. ხო, ფუჭი, კაია. რადგან ფუჭი ამოვარდა, მოდი პირდაპირ გადავჭრათ და ალბათობა ძალიან ოდნავ მაღალია რომ გაისროლოს რა, ვიდრე არ გაისროლოს. ზოგადად ესე თამაშებს ალბათობით თამაშობ ხოლმე და გაისროლა, აი ეგრე, აი ეგრე. და მოიცე, გადაეჭრა HP? გადაეჭრა ხო HP? ვეღარ დაიჰილება. Are you ready? ხო, რისთვის აბა? ეგა, გადაეჭრა HP. ეხა ერთხელაც თუ გავარტყავთ, დასრულდა ამის ამბავი. მოვიგეთ. ანუ ეს ტყუილა იხილება ეხა. აზრი არ აქვს. აზრი არ აქვს, გადაჭრილი აქვს HP. ოპა, ამოწმებს დევს თუ არა. Very interesting. ეხა სამი დევს, სამი არა. კიდე დაჰილვა და კაცო, იხილება და ვერ ვხედავთ უბრალოდ თუ ვერ იხილება. როგორც ვიცი ვერ იხილება. და თავის თავზე ის, ანუ არ იყო. მამე ძალიან ბევრი ლუპები აქვს ეხა ამას სულ ნახავს. ტაქს. Very interesting. აჰა, გადაჭრა, ანუ დევს. ანუ დევს. კაი. ოი, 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 ოი. საშინელება, საშინელება. კიდევ ორი დანა აქვს. კაი. მოდი დავჰილოთ, რადგან ჩვენ შეგვიძლია. რა პრობლემა არის? არ ვიცი, უნდა გავრისკო და ვესროლო რა. 50 50-ია და მირჩევნია იმას ვესროლო, ვიდრე ჩემ თავს. ეგაა, მოვიგეთ. დავამარცხეთ. დავამარცხეთ წამყვანი. ხო სწორია? კი ბატონო, მოვიგეთ. ოი, გაბრაზდა მე მგონი. აი, ფული მოგვიტანეს. საყვარლად და რა ვიცი, ძალიან საყვარლად მოვიგეთ ალბათობის პრინციპით, რომელიც უფრო დიდი იყო ალბათობა, იმას ვაკეთებდი ძირითადად, 50-50-ზე მას ვესროდი, რადგან ჩემ თავს რატომ უნდა ვესროლო? და მოვიგეთ ესე კუპიურებად, 50 დოლარიან კუპიურებად, მარტივად. რა ვიცი, ძალიან კაი იყო. 70000 მოვიგეთ მე მგონი, ხო? 61000 დოლარი. გაასწორა, გაასწორა. რა ვიცი, გადავიღო თუ არა კიდევ მითხარი ეს თამაში. ნუ სულ ეს იყო რეალურად ეს მინი გეიმია Steam-ზე აქციით თუ არ ვცდები ღირს ეხა $19, არ ვიცი ზუსტად. ვისაც მოგინდებათ შეგიძლიათ Steam-იდან გადმოიწეროთ. რა ვიცი, თუ გინდათ კიდე გავაგრძელო ეს თამაში, აუცილებლად დატოვეთ ლაიკი და დამიწერეთ კომენტარებში. უბრალოდ ისეთი სიტუაციაა, რომ ხო ხვდებით, რავი, დიდი არაფერი არ ხდება რა, იგივე უნდა განმეორდეს და მაგიტო უბრალოდ მინდოდა რომ ამ თამაშზე ვიდეო ჩამეწერა და ყოფილიყო ჩვენს არხზე და ჩვენი მაყურებლებისთვის ყოფილიყო ხელმისაწვდომი, რომ ჩემ არხზე ენახათ ეს თამაში. თქვენთან იყო კუსიკა და მომავალ შეხვედრამდე.